დაკავებული ათობით აქტივისტი და გადავსებული იზოლატორები, არა მხოლოდ თბილისში, არამედ გორში, გურჯაანში, საგარეჯოსა და ხაშურში. სუსთან დაკავებული პოლიტიკოსების და აქტივისტების ნაწილს ადვოკატები თითქმის 24 საათი ეძებდნენ. Რამდენიმე დაკავებულის ადგილსამყოფელის დაზუსტება ინტერესების დამცველებმა ახლა ხანს მოახერხეს, ანუ შემთხვევიდან მეორე დღეს. Მკაცრი გაფრთხილება ამ საკითხზე უშინ სახალხო დამცველმაც გაავრცელა. Ცნობისთვის დაკავებულებს დაუმორჩილებლობას და წვრილმახულებას ედავებიან ადვოკატები, კი ამბობენ, რომ ისინი უმიზეზოდ აქციის ჩასახშობა დააკავეს. Როგორი აქტივისტების და პოლიტიკოსების ჯანმრთელობის მდგომარეობა და რა უფლებების დარღვევაზე საუბრობენ ინტერესების დამცველები? გიორგი კვიჟინაძე გვერდება პირდაპირ ეთერში ამ თემით. გიორგი, გისმენთ. Თითქმის 24 საათი დასჭირდათ ადვოკატებს და დაკავებულების ოჯახის წევრებს, რომ მათი ადგილსამყოფელი დაედგინათ. Ირკვევა ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაკავებული პირები არამხოლოდ თბილისში, არამედ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში გადაანაწილეს, მათ შორის არის საგარეჯო, სადაც დავით ნებიერიძე გადაიყვანეს პოლიციელებმა. Მან პროტესტის უკიდურეს ფორმას, შიმშილობას მიმართა, ასევე დაზიანებები აღენიშნება სხვა დაკავებულებსაც, მაგალითად ზვიად კუპრავა შინაგან საქმეთა სამინისტროდან ინგოროყვას კლინიკაში გადაიყვანეს, სადაც მას სამედიცინო დახმარება გაეწია, თუმცა მოგვიანებით ისევ წინასწარი დაკავების იზოლატორში დააბრუნეს, თუმცა არა თბილისში, არამედ ხაშურში. Როგორც დაკავებული პირების ადვოკატები აცხადებენ, სრულიად უკანონოდ მოხდა მათი დაცვის ქვეშ ყოფების დაკავება და არანაირი სამართლებრივი ბერკეტი არ გააჩნდათ პოლიციელებს, რომ მომხდარიყო აქციის მონაწილეების დაკავება. 46 ადამიანი დააკავეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან გამართულ საპროტესტო აქციაზე, თუმცა აქ აღსანიშნავია ის, რომ საპროტესტო აქცია ჯერ დაწყებული არ იყო, როდესაც პოლიციელებმა დაკავებები დაიწყეს. Ჩვენ შევიქმნა სერიოზული პრობლემები და ვერ ვნახულობდით თავის დროზე დაკავებულებს, რაც არის დაცვის უფლების შეზღუდვა. ოჯახის წევრებმა არიცოდნენ, სად იყო მათი ოჯახის წევრი დაკავებული, სად იყო მოთავსებული, როგორი იყო მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. Გარდა ამისა, დაკავებულები მოთავსებული ყავდათ მანქანებში და რამდენიმე საათის განმავლობაში ეს ადამიანები, შიურები, დაღლილები, მთელი დღის განმავლობაში პრაქტიკულად ისხდნენ ავტომობილებში და იყვნენ არასათანადო პირობებში. დაკავებულების ნაწილი გადაანაწილეს თბილისში არსებულ ორ იზოლატორში, ერთი ზახიში და ერთი ჩალაძის ქუჩაზე, რომ მდებარეობს იქ. დანარჩენები, მე რა ინფორმაციაც მაქვს, გადაიყვანეს გურჯაანში, საგარეჯოში, ხაშურში და შესაძლოა თელავში. იზოლატორებში არ იყო ადგილი და თელი ღამის განმავლობაში ადვოკატები ვეძებდით ჩვენ დაცვის ქვეშ ყოფ პიროვნებებს, თუ სად იყვნენ, ნერვიულობდნენ ოჯახები და დილამდე არ ვიცოდით ზოგიერთ შემთხვევაში, თუ სად ყავდათ ეს პიროვნებები. რო შევაფასოთ სამართლებრივ სახელმწიფოში, ყველანაირი კანონი მათ დაარღვიეს და შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები კანონის ფარგლებში არ ექცევიან. ისინი თავის უფლებამოსილებას იყენებენ ბოროტად. ეს არის დანაშაული, ეს არის ადამიანის განზრახ უკანონო დაკავება, ეს არის სამოხელეო დანაშაული. პოლიციის და მაღალჩინოსნების მხრიდან უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება, რასაც მოჰყვება რა თქმა უნდა ჩვენ მხრიდან რეაგირება. ჩვენ რა თქმა უნდა სასამართლოზე მოვითხოვთ, რომ ბაჭო დოიძე არ იქნეს ცნობილი სამართლის ლანგოდ, იგი დაუყოვნებლივ გათავისუფლდეს სასამართლო პროცესიდან და ამის შემდგომ უკვე მიმართავთ როგორც სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს, ასევე ყველა უწყებას, მათ შორის პროკურატურას, რომ დაიწყოს გამოძიება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან საპროტესტო აქციაზე დაკავებულ 46 ადამიანის დაკავებას და სამართალდამცველების ქმედებას გაუგონარს უწოდებენ არასამთავრობო სექტორში და ასევე ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებიც. ასევე პირველ საათზე ჩანიშნულია ფონდ ღია საზოგადოებაში საგანგებო ბრიფინგი და ამ ბრიფინგს გამართავს 6 არასამთავრობო ორგანიზაცია.